არავით არ მიწის ქვეშა კლუბები მეთქი გოგო. კი მანე რაზე ალიგო. რა გინდოდა წუხელი მგანდონ გახრეტილთან ერთად გოგიაზე, ჰა? ანი მკატებს რაღაც მიათრევდით. მე მეგონათ ია რომ ნუნუ მამიდა საფლავზე ადიოდი და შენ კიდე რა გინდოდა სასაფლაოზე გოგო? და ვიღალე რა. მინდა კატას დავკლავ. მინდა ემოვიქენები და რასაც მინდა იმაზე ვიზა.